კარგო და კეთილო ხალხო. სიხარულით მინდა გაუწყოთ, რომ ეს რუსთავი ორია. დიახ, თქვენ უყურებთ პაატა გულიაშვილის შოუს. მე რაღა თქმა უნდა პაატა გულიაშვილი ვარ, ხოლო ჩემ შოუში დოლგარმონზე უკრავს და კეიფის განწყობაზე გვაყენებს ქსოვილები და გიორგი შოშიტაშვილი. მადლობა ბიჭებო, როგორ გზანდებით, როგორ გიკითხოთ. ძალიან კარგი და დავიწყო. მამაკაცებისთვის ბიჭებო ყურადღებით, მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ მამაკაცის წნევას ქალის მკერდი არ ეგულირებს. ოღონდ, კერძოდ, რა არეგულირებს მკერდის ყურება, არეგულირებს თუ შეხება, თუ თავის ჩაყოფა, ეგ არ ვიცი ჯერ. მე მგონი, შეხედვაც კი საკმარისი ამ საქმისთვის. გესმით თქვენ ქალებო? შემთხვევით სხვის დეკოლტეზე თვალი რომ გაგვეპარება ხოლმე და ცოლები რომ მუჯულუგუნებს გვირტყავთ, არაფერი არ იფიქროთ სხვანაირად. უბრალოდ წნევას ვირეგულირებთ რა. ნუ ბრაზო. ბიჭებო, თქვენ როგორ ხართ წნევის ამბავში? მე მაღალწლევიანი ვარ და თქვენი არ ვიცი, მაგრამ ის კი ვიცი, რომ ეს მეცნიერებიც კაი გარყვრილი ხალხია. სხვათა შორის, ჩვენს წნევას თუ ქალის მკერდი არეგულირებს, ქალების წნევას ჩვენი ხელფასი სვავს ნორმაში. ასე რომ ვიმუშაოთ, ბატონებო, ვიმუშაოთ საქმის მიხედვით. გავაგრძელებ მეცნიერებაზე საუბარს. ეს ამბავი ისევ იგივე თუ სხვა მეცნიერებმა დაადგინეს, არ ვიცი, მაგრამ იძახიან, რომ ხელოვნურ ინტელექტს ადამიანებით მანიპულირება შეუძლია. ანუ ჩვენ რომ ცოლი გვეგონა, ხელოვნური ინტელექტი ყოფილა. გადავრჩენილ ვართ, მეგობრებო, გადავრჩენილ ვართ. ახლა მთავარია ხელოვნურ ინტელექტს კეფაში წამოთაკების ფუნქცია არ დაემატოს. რამეს რომ გირჩევს, რომ არ დაუჯერებ და რომ წაკითხებს, გააკეთე, რასაც გეუბნები, შეკრობელ ზაღო შენო. ეგ თუ მოხდა, მოუწევს შტეფცელიდან გამორთვა და ეგ იქნება. ეგ ავაკნია ხელოვნური ინტელექტის ჭკუაზე ვიარო. თემა მოიტანა და თურმე რუმინეთის პრემიერ მინისტრის მრჩეველი ხელოვნური ინტელექტი რობოტი გახდა. ეს რობოტი სარკეშია ჩამონტაჟებული, ანუ რუმინეთის პრემიერი თავის თავს ესაუბრება და თავისივე მოცემულ რეკომენდაციებსა და რჩევებს ითვალისწინებს. რომ არ დაკომპლექსდეს რა. ნეტა დილით გამოსული აბაზანიდან ნიფხვით რომ ჩაიხედავ სარკეში, ის რობოტი ნიფხავშია? ა? თან ადვილი შესანახია პრემიერის შენახვას, თუ მთელი პროტოკოლის სამსახური, ავტომობილი დაცვა და სოლიდური ხელფასი სჭირდება, ამას მიარჭე დამტენი და ეგა. დილით ფორმაშია უკვე. ოღონდ დამტენი სადა აქვს, ეგ არ ვიცით. ეგ მარტო რუმინეთის პრემიერმა იცის. კი ბატონო. SpaceX-მა ისტორიაში პირველად ბიზნესმენებისგან შემდგარი გუნდი კოსმოსში გაუშვა. შესაბამისად უკვე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ თვარეზე არა, მაგრამ კოსმოსში უკვე გაიხსნა კოოპერატივი. ანუ ჯერ ფასები გაუშვეს კოსმოსში და ახლა ბიზნესმენებიც მიაყოლეს. წადით და ფასები დაარეგულირეთო. ამ ამბავს გურულები ასე იტყოდნენ. SpaceX-მა ფუქსოულები უსველში მომწვა. და იგი ამაშია საქმე. ამერიკაში 98 წლის ქალს 224 შვილთაშვილის შვილი ყავს. ანუ შვილიშვილის შვილიშვილი. რა მაგარია რა. მოკლედ, ყველას რომ ჩამოუაროს ბაღებიდან და სკოლებიდან გამოსაყვანად, ერთი 98 წელი კი უნდა იცოცხლოს. დაახლოებით. თურმე 177 ყოფილა ძალიან ცელქი და მოუსვენარი. ეს ქალბატონი იძახის ბაბუამის გავსო. ჩემს შვილიშვილსო. კენედი რომ მოკლეს იმ წელს, პროტეზი მომპარა და დღემდე ვერ პოულობდა. ჟურნალისტს უკითხავს, მორიდებით ქალბატონო, თქვენ დროს
როგორ იყო, თავს როგორ იცავდით არასასურველი ორსულობისგანო. ამას უთქვია გაქცევითო. მაგრამ სწრაფი იყო ჩემი წყვერებული ქმარიო, სუბეწეოდაო. მოკლედ, ღმერთმა ამრავლოთ. წერო, რომელსაც ინდოელმა კაცმა უმკურნალა, მხსნელის სახს აღარტოვებს. სხვათა შორის, შობადობა ძალიან მაღალია ინდოეთში, გაწყდნენ წელში წერეები ბავშვების ზიდით. აღარ შეუძლიათ და ესეც ისვენებს. რომ ჩადგება ფორმაში, ეგება აქეთ გამოუშვათ ინდოელებო ჩვენთან, ვერა, კარგად ეგსაკნე. ისე ამ წერო მშობლებს რომ მკითხო საიდან გავჩდიო, ეტყვიან ინდოელმა მოგვიყვანაო წერო. კადიროს 10 მილიონ დოლარად შეფასებული ცხენი მოხპარეს. ძალიან განიცდის თურმე ბიჭი ცხენი ცხენად, მაგრამ ეგეთი მრჩეველი მეორე არ მყავსო. ვინც მე იმას მაპომინებს, ჩემი ჯიპი ალალი მისიო. ასე უთქვამს. აქ ახლა ორი ვარიანტია. ამ ცხენს ან უცხოეთში იპოვნიან გადაყვანილს, ან თუ ვერ მოახერხეს გადაყვანა, მაშინ გროზნოს მარკეტებში იპოვნიან ძალიან ძვირიან ძილს. ესეც შეიძლება მოხდეს. მოდი კადიროვზე პუტინმა იდარდოს, ჩვენ საქმეებს მივხედოთ. ქუთაისის მერის ახლადნაყიდი ავტომობილი უკვე დაზიანდა. ვიღაცამ გაუსვა. ან ვიღაცას გაუსვა. ეგ არ ვიცი ზუსტად. იმედია ავტომობილს უცებ გააკეთებენ და მაგაზეც ჟესტიანჩიკის ტენდერი არ გამოცხადდა. თუმცა ქუთაისია, ძმაო, იქ უსაშველო იციან ყველაფერი და შესაძლოა მალი არის ტენდერის დაემატოს ზემოდან. ისე რჩევის სახით ვიტყვი. საერთოდ ასე ხდება ხოლმე. სანამ ქალაქის მერი გახდები, ჯერ ხო უნდა იმუშაო სხვადასხვა დაბალ თანამდებობებზე. გაერკვიო საქმეში და მერე გახდე მერი. ასეა აქაც. გეყიდა ჯერ რამე ძველი ოპერვექტრა, გესწავლა იმაზე ტარება და მერე გეყიდა ეგ ჯიპიკას. ესე მალე ძველ ვექტრასაც ვეღარ იყიდი, იმიტომ რომ მალე შეიძლება 2013 წლამდე გამოშვებული ავტომობილების საქართველოში შემოყვანა აიკრძალოს. ანუ თურქეთში ძველი მანქანით რომ გადავიდე, იქიდან ფეხით უნდა დაუბრუნდე? და რა მაინტერესებს კიდევ 2012 დეკემბრისებს, რომ 2013 აწერია, მაგაზე რა ხდება ნეტა? და ექიმის ნახმარიაო და მარტო სამსახური და სახლიო, ასეთი მანქანებიც აღარ შეიძლება? არ ვიცი, არ ვიცი, მოკლედ ყველაფერი ჩვენ წინააღმდეგა. სანამ ჩვენ ამ ამბავზე წინასწარ ვდარდობთ, მადრიდში მერიის ველოსიპედებით სარგებლობა უფასო გახდა. ა ბატონო, რომ წაიღეთ ტვინი თბილისელებმა, თბილისის მერი თბილისელი უნდა იყოსო. ხო ხედავთ, მადრიდში სამტრედიელი მერი ყოლიათ. ესო ჩვენმა მერიამ გაიგოს, ჩვენთანაც უფასო გახდება, მაგრამ ვერ გაიგებ ზუსტად ის. ატროჩაი. ბოლოსკენ ცოტას დაგძაბავთ ყურადღებით. აღმოჩენილია 50 მეტრი დიამეტრის მქონე ასტეროიდი, რომელიც შესაძლოა 2046 წელს დედამიწას დაეჯახოს. ა, რო წაიღეთ ტვინი ღმერთო მეტეორი გვესროლეო, ეს გინდა? სხვათა შორის, ამ ამბავზე მთელი მსოფლიო ნერვიულობს. საქართველოს გარდა, რა თქმა უნდა. აბა, როდის იყო ქართველი 23 წლით ადრე ნერვიულობდა რამე? დაიცა რა, მანამდე რაღაცა იქნება. როგორ რისი იმედი გვაქვს, არ ვიცი. ეს ბრუს ვილისიც უკვე ვეღარაა ჯანზე, მაგრამ 23 წელიწადში წესით კი უნდა დაიზარდონ ალგეთს ან სადმე სხვაგან ლეკები ბრუს ვილისისანი. და მიხედავენ არათემი, ესე. კი ბატონო. აქვე იმასაც შეგახსენეთ, რომ ჩემ შოუში დოლგარმონზე უკრავს და кейფის განწყობაზე გვაყენებს. ქსოვრელები და რა თქმა უნდა გიორგი შოშიტაშვილი.